Ben საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებში ჩავერთა, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი კითხვა მომდის პირად შეტყობინებებში, ძალიან ბევრი კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. დიდი მადლობა. ბოლო კითხვა მექნება თქვენთან, დედა სიდონია და უკვე დაგემშვიდობებით. Შეიძლება თუ არა თქვენი აზრით, თქვენ თქვით რომ შეიძლება იმ სითამამის გამო, იმ პირდაპირობის გამო, რომელიც ახასიათებს მამა გიორგის, შეიძლება ის არის დღეს ციხეში და გახდა ამ პროვოკაციის მსხვერპლი. Შეიძლება თუ არა